Muy bueno, muy bueno. Diciamo e lo devo da San Amico mi do da questa cosa Well. Wow. Good
მიყიდი, თუ გინდა ყიდო, არ იყიდო. ჩემი ჩინურია და საერთოდ დაინგურია. არ ხო არ შეიძლება როცა ჭამს. წინააღმდეგობას არ მიწევს. იმაზე არ შეიძლებოდა. ეს კარგი ძაღლი, კატა. კარგი ძაღლი. რა? ეს დღეს. დღეს პოვე? სადიო. ეს პატარა. ჩემ გარაშთან. ჩემ მეგობრის ბაღში იყო. დაოდება? ას რა რა გაკეთებული. მე სიჩქარეები რა თქმა უნდა ისე და სწრაფია. სან ერთ წუთს მიკრის. თან ორის ძოა. ამუზები არ აქვს. ამუზები არ აქვს. მე ფიქრობ გააჩერო. შენ დაუყენო. მე დაუყენებდი, იმიტომ ფეხით ვერ ავაჩერებდი. უკანა ისიც კი არ აქვს. უტრიალდება. უცხოა ზამალავია. ამას გვინდა დასმის ეს. ისე შეიძლება. მოდი დაიჭა. 15:15 აიჭე მე თქვენი და 3 საათი გამდე და სადა ეს გოგო სადა ის სკინი ეს გოგო პარკში ახლა ლუსთან ერთად რა ლუსი პარკში არის რა რა თუ გაიყვანა ესე მეგობარი ასე რა ნახე. მოდი. მოდი. ნახე კამერაში. აა, მაგიდა ჩანს. გაიცი. აბა, ვერ დაინახე კამერა. გიგონება მე დაუჭია бенზინის ჩასასხმელია. ხოიც დაგული. ხმაც ისმის. აგი იყო ჭამა. ხელს წამოდი.